სესტაფონში ბაზრის ტერიტორიაზე ერთ-ერთმა მესაკუთრემ პოლიტიკური შინაარსის ბანერი გამოაკრა და ამით ბიძინა ივანიშვილის გუნდს პროტესტი გამოუცხადა. ბაზრის ერთ-ერთი მფლობელი ცეზარ მაღლაკელიძე ამბობს, რომ ბანერის გამოკვრის მიზეზი ტელეკომპანია მაესტროს ეთერში 2011 წლის ნოემბერში გასული გადაცემაა. გადაცემის სტუმრებმა ეკა ბესელიამ და თინა ხიდაშელმა ის კორუმპირებულად მონათლეს და მაფიასთან კავშირში დაადანაშაულეს. სანაცვლოდ მაღლაკელიძემ ყურადღების მიქცევის მიზნით კოალიცია ქართული ოცნების წევრებს პროტესტი გამოუცხადა და მათ ბანერზე მათი გვარები გამოსახა. მაღლაკელიძის განცხადებით ის ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი არ არის. ყურადღების მიქცევის მიზნით გავაკეთე, რომ ის თავიანთი დიდი შეცდომა, რითაც მე მივიღე ძალიან დიდი ტრავმა, რომ გამოსწორებულიყო და ხალხს გეეგო, რომ არა ვარ ნარკობარონი, არა ვარ მხედრონელი, არა ვარ ქურდი ყაჩაღი და ასე და ასე შემდეგ. ვერ გეტყვით ვინ გამოაკრა, მაგრამ რა საჭირო იყო? არ იყო საჭირო, ვისაც ადამიანს თავისი აზრი აქვს და იმის გამოთქმის ის სხვის დახმარება არ ჭირდება აზრის გამოსათქმელად.